ჩვენ დღევანდელი მომართვის მიზეზი არის ეგრეთ წოდებული, როგორც ახლა პოპულარულია საუბარი, სამართლიანობის და კანონიერების აღდგენის პროცესებთან დაკავშირებით რა. ეს პროცესები რა კურსთან მიმართებაში ჩვენ შეგვეხო რა. ჩვენ შეგვეხო მიმდინარეობს რო ვთქვათ ესე ძალიან ხარვეზებით თითქმის აბსურდულ დონემდეა დასული სიტუაციები, რომელიც რა კურსის მიმართ განხორციელდა. მოკლედ რო ჩვილაპარაკოთ და არ შეგაწყინოთ თავი რა, ძალიან მოკლედ გეტყვით რა არის სტუდია რა კურსი რა. ეს არის სამეცნიერო პოპულარული და დოკუმენტური ფილმების სტუდია. სამეცნიერო პოპულარული ფილმი ძალიან მნიშვნელოვანია იმ ხრივ, რომ საქართველოში თითქმის ეხლა აი ამ ბოლო პერიოდში რა, რაც დაინგრა კომუნისტური სისტემა, სამეცნიერო პოპულარული ფილმები თითქმის განადგურდა. ერთადერთი სტუდია იყო, რომელიც ესე თუ ისე თავისი სახსრებით ახერხებდა ამ სამეცნიერო პოპულარული კინოს შემონახვას და ცდილობდით განვითარებას რა. ეს სტუდია არსებობს 90-იანი წლებიდან, როდესაც სტუდია მემატიანე დაიშალა რამდენიმე სტუდიად, რადგანაც სახელმწიფოს აღარ ჰქონდა საშუალება, რომ დოკუმენტური კინოსთვის მოევლო. ჩვენ გარკვეული ჯგუფი გამოვედით სტუდია ერთ-ერთი სტუდიად, რაკურსის სტუდიად, რომელიც ჩვენი ძალებით ვახერხებდით ამ სტუდიის ფუნქციონირებას და ხარჯებით, კიდე ხარჯებით, რაც თავარია, და მაშინ დაგვეხმარა სახელმწიფოს. ჩვენ წარმოადგენთ კონცეფცია, რომ როგორ შეიძლება მომხდარიყო შენარჩუნება ესე თუ ისე დოკუმენტური კინემატოგრაფიის, და ამ კონცეფციის მიხედვით განვითარდა მოვლენები. ანუ ჩვენ გამოგვიყო სახელმწიფო მიწის ნაკვეთი, კომერციული საქმიანობის უფლებით, სადაც ავაშენეთ ჩვენ ჩვეულებრივად ჩვენივე სახსრებით იქ ზოგიერთმა თავისი ბინა გაყიდა და იმას ჩაუდეთ და ავაშენეთ სერიოზული სტუდია, რომელიც ფუნქციონირებდა და აფხაზეთის ომი შემოვიარეთ ჩვენი სახსრებით, იქ გარდაცვლილია ერთი რეჟისორი, ახალგაზრდა გოგო ბომბზე აფეთქდა გადაღების დროს, ოსეთის ომის ქრონიკები გადავიღეთ და ასევე პუბლიცისტური ფილმები და მათ შორის ჟურნალისტური გამოძიებას ვაწარმოებდით. აი თქვათ, ერთ-ერთი იყო ყველაზე ცნობილი ბოლო პერიოდი, რის გამოც დაანგრიეს და მოსპეს სტუდია სრულიად უკანონოდ, იყო აი გიფსოკარდონით არის აშენებული ნახევარი დავით აღმაშენებლის პროსპექტი და რამდენიმე აი ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ჩვენი საზოგადოებრივი პოზიცია ისეთი იყო, როგორიც ქართველი ხალხის, რა ვეწინააღმდეგებოდით უსამართლობას და უკანონობას, რის გამოც დავისაჯეთ რა. დავისაჯეთ, ანუ ფიზიკურად მოსპეს, გაანადგურეს რა ეს სტუდია, ისე რომ ჩვენ არც ვერც მოახერხეთ ვერანაირად აზრიც არ ქონდა სასამართლოში, სასამართლოში და არც ერთი სტრუქტურა არ არსებობდა. ჯუნგლების კანონი მოქმედებდა რა. და აი ახლა სიტუაცია, ჩვენ იმიტომ მოუვედით, რომ როგორც ჩვენ მივმართავთ, როგორც საზოგადოებრიობას გვინდა ჩავაყენოთ საქმის ყურში, ისე მივმართავთ მერიას და ყველა იმ სტრუქტურას, რომელსაც შეეხება რაკურსთან დაკავშირებული პრობლემა. ეხლა კიდე ერთ დამატებით ხაზგაუსმევ იმას, რომ სტუდია რაკურსი, როდესაც ფუნქციონირებდა, ეს იყო აი დამფუძნებლების და რამდენიმე ოჯახის, სადაც არის დაახლოებით 8 ოჯახზე არის, ქართულ ოჯახზე არის ლაპარაკი, ერთადერთი შემოსავლის წყარო. ესენი არიან კულტურის და ხელოვნების დამსახურებული ადამიანები რა, რომლებმაც თავისი ამ 20-25 წლის განმავლობაში, რაც არსებობს სტუდია რაკურსი, თავისი ჯაფით და მთელი ენერგიით შეინარჩუნეს და ააწყვეს ეს კონცეფცია დოკუმენტური ფილმი, როგორ უნდა ფუნქციონირებდეს. ამა დაკავებული იყო უამრავი ადამიანი, მათ შორის პარლამენტშიც არიან ახლა ზოგიერთები, უამრავი ადამიანი, რომელიც კინოს იღებდა ამ სტუდია რაკურსში რა. და დღეს აი ეს ყველა ეს სტუდია და თავისი ამ სტუდიაში დაკავებული ადამიანებით, რომლებიც თავის როგორც საზოგადოებრივ პოზიციას ახორციელებდნენ და ასევე შემოქმედებითად მუშაობდნენ და შემოსავლის წყაროც იყო ამათი ოჯახების რა, აბსოლუტურად იგნორირებული არიან, იგნორირებულია მათი როგორც ადამიანის უფლებები,
ასევე უბრალოდ აი როგორც ბატონმა ზურამ თქვა, ჯუნგლების კანონით მორევაზე გამოვიდა სიტუაცია. ჩვენ მერიამ ნაციონალების პერიოდში მერიამ გადასცა ეს დაჯიტი პროცესი იყო. გადასცა ჩვენ ისე რომ არ გაგვაფრთხილა სტუდიის ტერიტორია, რომელიც არ ეკუთვნოდა მერიას, გვეკუთვნოდა ჩვენ. მაგი სქემები ჰქონდა დაწყობილი ნაციონალებს თავიანთ დაარსებულ დაფუძნებულ თბილისის განვითარების ფონდს. თბილისის განვითარების ფონდი მოვიდა სრულიად უკანონოდ დაგვინგრია ძალმომრევობით, ვერ გავაჩერეთ ჩვენ. ეხლა ისე მიდიოდნენ აბსოლუტურად. ეს ეხლა მე არ მინდა თავი შეგაწყინოთ, აბსოლუტურად ეს არის სტუდიის ფუნქციონირება, არის გაკეთებული მთლიანად როგორც კეთდება ჩვეულებრივი საქმიანობა საქართველოში, აბსოლუტურად ყველა კანონიერი კანონის დაცვით. ეხლა ერთადერთი ის არის, რომ ეს სტუდია ფუნქციონირება დაიწყო და საფუძველი ჩაეყარა ჯერ კიდევ იმ დროს, სადაც კანონები არ იყო, არც მიწის, არც იმის, თითქმის კომუნისტების სასულები არ იყვნენ. მაშინ აი ეს პერიოდი იყო არეულობის რა. და ნუ ეხლა იმის მიხედვით ყველაფერი იქიდან იმ პერიოდიდან მოყოლებული როგორც კეთდება ყველაფერი გავაკეთეთ. ერთადერთი რა იყო აქ რომ ნაციონალური მოძრაობის დროს მე პირადად სამსახურიდან გამომაგდეს კიდევაც თვათ ამ ჟურნალისტური გამოძიების და ამ წინააღმდეგობის გამო რა, პირდაპირ როგორც ხდებოდა. ეხლა პოლიტიკურად რეპრესირებული რასაც ქვია, ესე ვიყავით რა მე და კიდე რამდენიმე ადამიანი, ვინც ამ სტუდიაში ფუნქციონირებს, მუშაობდა. ხო და ეხლა ჩვენ აბსოლუტურად აბსურდულ სიტუაციამდე მივედით რა. ეხლა რა გიმეორებ, იმიტომ მოვედით, რომ ერთადერთი ჩვენ რო შევაჭერო და ეს სამართლიანობის და კანონიერების აღდგენა მოხდეს, რაც გაცხადებულია, უკვე იქამდე მივიდა სიტუაცია, რომ ჩვენ უბრალოდ დაგვჭა ერთადერთი გამოსავალი, რომ ფიზიკურად დავიცვათ კანონიერება და სამართალი და ადამიანის უფლებები. იმიტომ ეხლა რაშია საქმე რა, რატო ხდება ეს? ეს ამ მომენტში იმიტომ ხდება, რომ ჩვენ ვერ მივახციეთ სასამართლოს, იმიტომ რომ სასამართლო უარს გვეუბნება ჩვენ ჩვენი განცხადების სარჩელის მიღებაზე. ხო, ძალიან დიდ თანხებს რა, თითქმის ეხლა ოფიციალურ თანხებზეა ლაპარაკი. საუბარია 10000 თითქმის დოლარამდე, რომელიც იქ არის რა, საქმის წარმოებას ჭირდება. ე ამაზე რა სხვანაირად ჩვენ ვეუბნებით? ეს თანხები ჩვენ არ აგვაქვს. ჯერ ესეთი ბანკებში ჩვენ რა კურსი რო ფუნქციონირებდა, ჩვენ ძალიან სერიოზული თანხები გვაქვს აღებული, სახლებიც აქვს ადამიანს გაყიდული, რომ შემოსავალი შემოსულიყო და ჩვეულებრივად ვერ ფუნქციონირა რა. ამიტომ ჩვენ ამხელა თანხებს უკან ეს ერთადერთი შემოსავლის წყარო იყო სტუდია რა, და უბრალოდ არ აგვაქვს. და რომც კონდეს ჩვენ ეხლა სასამართლოში როგორ შევიტანოთ სარჩელი, როდესაც ეხლა გვარი არ მინდა დავასახელო პიროვნულად, მაგრამ ორი ადამიანი გამოშვებულია მერიის თანამშრომლები, რომლებმაც ჩვენ აი დანგრევის პროცესში დაგვიბარეს და თუ არ გაჭერდებითო თავიანთ კაბინეტში დაგვიბარეს და გვითხეს პირდაპირ სახლებიდანაც გამოყრითო რა. ეხლა ისინი რამის ბოდიში მოუხადა სასამართლო ამ ხალხს და ეხლა მე პირადად არ ვენდობი სასამართლოს ამ იმაში, მაგრამ მიუხედავად ამისა რა, ჩვენ მაინც ვერ ვახერხებთ ფიზიკურად შეტანას რა სასამართლოს, თხოვთ რომ ეს თანხები გადაგვივადოს და მერე მაინც მოითხოვოს, როდესაც დამთავრდება სასამართლო, მაშინ რაღაც ის. მაგრამ ამას არ აკეთებს. რაც შეეხება პროკურატურას, მართალია პროკურატურაში შესულია ჩვენი საქმე, პარლამენტმა გადასცა, თორე ჩვენამდე ჯერაც მიმართეთ, აბსოლუტურად არ დაძრულა და პარლამენტმა, ერთ-ერთმა პარლამენტარმა, დიდი მადლობა ამ პარლამენტმა, ყურადღება მოგვაქცია და გადასცა. მაგრამ ნუ პროკურატურაში იწელება ეს საქმე ძალიან, ამ დროს ერთი კვირის გამოსაძიებელია, მე რომ კითხოთ ეს საქმე არაფერი იქ არ არის, ჩვეულებრივად საკუთრება მოუვიდნენ და დაგვინგრიეს რა. აი ამაზეა ლაპარაკი, სამსართულიანი შენობა რა, იქ რა გამოსაძიებელია? მაგრამ მიუხედავად ამისა, მაგალითად პროკურატურაში მე ვერ ვხედავ ჩვენ კომპენსირება როგორ მოხდება ჩვენი, რა ქვია, ამ დაზარალებული მხრის, იმიტომ რომ გასაგებია ეხლა ჩვენ სულ არ გვინდა ის ადამიანი, რომელიც ჩაკუჭით იმას არ წავდა, ის ცოდოა ის კაციც რა, ის დაიჭირო. და ეხლა ვინც ფონდი და მერიის ხალხი, აგე ისინი გაქცეულები არიან იტალიაში და იმეებში არიან, მე ჩვენ ვიცით ინფორმაციები, ისვენებენ მაიამი ბიჩიზე და იმაზე. და ეხლა ის იმ ხალხისთვის არის მოსათხოვი რა პასუხი. მაგრამ ნუ ვერ ხედავთ ამ აქედან გამომდინარე მერიამ რა ქნა ეხლა? აი ეს წინა სქემები დანაშაულებრივი რაც ქონდა აწყობილი იმას,
ნაციონალებს. ეს გემებს აბსოლუტურად ახორციელებს იგივენაირად. ეხლა და იქ მოთავს ჯერ ერთი ყოფილი ნაციონალების არიან იქ დარჩენილი. ეხლა ახალი თანამშრომლები და ძველი თანამშრომლები აგრძელებენ ამ სიტუაციას და გაიტანეს აუქციონზე ის შენობა, შენობის ის ნაწილი, ანუ მთლიანად შენობა და ნაწილი ჩვენ თვლით, რომ ჩვენ გვეკუთვნის იქა, რომელიც აბსოლუტურად მთელი საბუთები, რაც კანონიერად არის საჭირო ეს გაგვეჭდა. არაფერი არ იყო მიზეზი ამაშია, მთელი საკ მიზეზი იყო ის, რომ ვიღაცას მოეწონა ეს ადგილი და ვიღაცას კი არ მოეწონა, გეტყვით უგულავას მოეწონა მერაბიშვილს, იმიტომ რომ დაანჩენი მაშინ შეისყიდეს და ეს ვერ მოასწრეს უბრალოდ რა. ჩვენ ეხლა ეს ამაშენო ბარი განთავსებული. ხო და ამაშია საქმე. მე ფონდმა ჩვენ დაგვინგრია და კომერციული შენობა ააშენა. დაგვინგრია და ააშენა თავისთვის შენობა. ანუ უგულავამ ააშენა შენობა და კი ამ ადგილას სხვა შენობა დგას რა. იმ სადაც შესულია ეს ადგილი, სადაც ჩვენი შენობის ნაწილია. ხო და ეხლა ჩვენ ვითხოვთ აი იმ შენობის ფართის ნაწილი დაგვიბრუნდეს, ის არის სახელმწიფო დაგვინგრია ფონდის გამოყენებით, სახელმწიფო მააშენა და ეხლა კიდე ვაგზელებს ის ვიღაცა მერიას თუ მიმართეთ? ბატონო, დღევანდელ მერიას. ეხლა ამიტომ ჩვენ დღევანდელ მერიას მიმართეთ რა. და არც გველაპარაკებიან ამ საკითხზე, რომ დაგვიზახორ მაინც. Ну თუ არა ინტერესებს ეხლა რა საკითხის გარკვევა. Ну გასაგებია მანამდე ფონდი ფლობდა და ეხა ფონდი გასაგებია მერიის გარეშე დათო ვერაფერს ვერ წვიდავთ თუ გვეუბნებოდნენ და ეგრეც არის, იმიტომ ის ფონდი ფორმალურად არის რა, უბრალოდ ფიზიკურად შავშაქმეს აკეთებდნენ, ხან ერთ ართმევდნენ, ხან მეორეს იმ ფონდის საშუალებით და ანგრევდნენ და მე ართმევდნენ უკან იმას, რაც ეხლა ისე ხორციელდება. და ეხლა მე ისიც არ მჯერა, რომ აუქციონზე უკვე ეჭვემეპარება ყველაფერში, რომ აუქციონზე ამას ნორმალური ბიზნესმენი იყიდის რა. ეხლა ამ შენობას, რომელიც ადამიანების იმაზე არის ხარჯზე და იმიტომ რომ ეს 20-25 წლის განმავლობაში ეს ადგილი ჩვენ შევინარჩუნეთ, ავაშენეთ, მანამდე აშენებული ქონდა, გამოვასწორეთ იქ ნაგვისგან, გავწმინდეთ ყველაფერი და შევინარჩუნეთ და სტუდია გავაკეთეთ და საზოგადოებრივ საქმიანობას ვაკეთებდით რა. დოკუმენტური და სამეცნიერო პოპულარული ფილმების სტუდია იყო და იმის მაგივრად, რომ ხელი შეუწყოს მერიამ და სახელმწიფომ, რაც ერთხელ დააკეთა სახელმწიფომ მაშინ რა 90-იან წლებში და დიდი მადლობა მოუხადეთ მაშინ, იმის მაგივრად ეხლა ჯუნგლების კანონი არის, ვერ გავიგე რომ ვინც მორევაზეა და ძალაზე არის, ეხლა როგორ უნდა ვეჭიდაო სახელმწიფოს? ამიტომ ერთადერთი ჩვენ დაგვჭირა, რომ მე ფიზიკურად და ჩემი მეგობრები, ვინც ეხლა ამ სტუდიასთან ვართ დაკავშირებული, ამას არანაირად არ დავთმობ და ვაფრთხილებ რა ყველას და ბიზნესმენებსაც ვაფრთხილებ. აი ბუშინ სრულიად შემთხვევით მოსკოვიდან დამირეკეს, იმიტომ მიცოდნენ რომ იქ სტუდია იყო და იკითხეს, იმიტომ რომ გაუტანიათ აუქციონზე მერიას ეს ისა რა. და იკითხეს რა ხდება, ის არიცოდნენ და ჩავაქენენ საქმის ყურში და ატყვილებს კიდევაც მერია ბიზნესმენებს, ამ ბიზნესმენებმა თვითონ მითხრა რომ მითხრეს რომ მაგ არანაირი შენობა არ იდგაო. ეხა ამას რო იკადრებს მერია რომ გაყიდოს და ამ ბიზნესმენს მოატყვილოს რა და რომელსაც მოლაპარაკებული არიან დარწმუნებული ვარ რა, ეხა ვარც არ დაზარდასახელებ, ეს არ არის ნორმალური სიტუაცია. ამის გამო ჩვენ მთელი ცხოვრება ვიბრძვით და დღესაც არ გვინდა ეხლა დავიჯეროთ, რომ ეს სისტემურად ხორციელდება და ამას ეხლა ეს რა ქვია ხელისუფლება ხელს უწყობს რა ამ ადამიანების წინააღმდეგ ბრძოლას, სახელმწიფოს თავის ხალხის წინააღმდეგ რა. ვერ ვიჯერებ ამას რა და ეს რომ დავიჯეროთ ჩათვალეთ, რომ მაშინ რა უნდა გავაკეთოთ რა, ფიზიკურად უნდა ავიღოთ რა დუბინკები და ისენი და როგორც რუსეთმა გააკეთა აფხაზეთში, ზუსტად ისე გვექცევა დღეს მერია რა. შევიდა აფხაზეთის ტერიტორია და ჩემი არის და მოგვერია. აი ესე იქცევა ეხლა მერია. ხომ არა, რომ სამართლო შავით საქმე და შევდეს ველობაში და ასევე მერია მოგაქცევთ ყურადღება და მიხედოთ ამ. კი, ამას ვითხოვთ სამი წელია რა, რომელიც არ ხდება. მოდის ერთი და იგივე. ანუ აღდგეს, არ უნდა აღდგეს? მოდის ერთი და იგივე ისენი, რომ განვიხილეთ ესე. რა განიხილეს? არც არავის არ დაუძახია, არც უთქვიათ რაღაცა. ვეუბნებით, რომ ის ეხლა დღესაც რომ განიხილონ იგივეს იმას, იმიტომ რომ ის იმ სქემებით ხორციელდება, რომელიც უკანონო და დანაშაული გაყალბებულია საბუთები იქა.
რა ქვია, არასწორეთ არის იქ თარიღები დასმული და ამას არავინ არაფერს არ აქცევს ყურადღებას და იმიტომ ხორციელდება, რომ ვიღაცას ტერიტორია მოწონს და ამდენი ადამიანის, 10 ოჯახის, ერთი 30 თანამშრომელზეა მინიმუმ ლაპარაკი, რომლებიც გარეთ დატოვა ნაციონალურმა მოძრაობამ, ასევე ლაპარაკია სამეცნიერო პოპულარული დოკუმენტური კინემატოგრაფის შენარჩუნებაზე, იმიტომ რომ აქ სამეცნიერო პოპულარული კინოს ძალები ერთადერთი დარჩენილია და ესე თუ ისე ვახერხებდით აქ ფუნქციონირებას. უამრავი გეგმები იყო და დაგეგმილი, ჩვენ გერმანია აპირებდა სერიოზული თანხებით დახმარებას სამეცნიერო პოპულარული ქართული კინოს განვითარებისთვის. ეს გზაც მოგვისმეს, ჩვენ შემოქონდა კიდევაც სერიოზული დახმარება, ლაპარაკი იყო 600,000, 700,000 დოლარიან გრანტზე სამეცნიერო კინოს განვითარებისთვის. ესეც დაგვაკარგინეს, იმიტომ რომ ვიღაც ადამიანმა 30 თუ 60 კვადრატული მეტრი ზედმეტი წაიღოს რა. ესეთი რამე არ შეიძლება მოხდეს სახელმწიფოში რა. ამიტომ ძალიან თქო, ეხლა მივმართავ მე საზოგადოებას და მინდა საქმის ყურში ჩავაყენო ყველანი. ასევე მივმართავ მერიას, ქალაქის მერს მივმართავ, ვიცე-პრემიერს მივმართავ და მივმართავ ქონების მართვას. აუქციონიდან მოხსნან აი ეს შენობის შენობა, დავუჯდეთ, ვისაუბროთ, ჩვენ აგიხსნით, როგორ შეიძლება, შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა ისე, რომ არავინ დაზარალებული არ იყოს, დაკმაყოფილდეთ ჩვენს, მერიაც დაკმაყოფილდეს, როგორ არ გავაკეთოთ ესა? რატო არ უნდა გავაკეთოთ? მე არ მესმის და მე მგონია კიდევაც და რამდენიმე ადამიანი გუშინ მეუბნებოდა, რომ ამას ძალით აკეთებენ, რომ კონფლიქტი გამოიწვიონ და შეიძლება მართლა თუ ძალით კეთდება ეს, არ ვიცი და ამიტომ ვიძახი, რომ საზოგადოებას მიმართავ და ვთქვა, რომ გვერდზე დაგვიდგნენ და მერიას მეუბნები და იმ სტრუქტურებს, რომ როგორმე ეს პრობლემაში მოგვეხმარონ, გადავწყვიტოთ ყველანი ერთად. ყველამ კარგად იცის, რომ ჩვენად გაპარტახთა დოკუმენტური კინო და ჩვენ ამ რაკურსში თავი შევაფარეთ და გვინდოდა გადაგვეჩინა, მაგრამ მაკაც მოგვიწია იმ უბედურმა ხელმა, რაც საერთოდ ესე კიდი ამ დოკუმენტურ კინოს. ეს ყველაფერი იქიდან მოდის, რომ ხალხმა არ იცის რა არის დოკუმენტური კინო, წარმოდგენა არ აქვს. აი იშვიათად ეხლა ქუჩაში თუ გახვალ და ვინმეს კითხავ, აი ქართული დოკუმენტური კინო რა გაქვს ნანახი, რეჟისორის თუ იცი, სცენარის ავტორი თუ იცი? საქმე იმაშია, სახელმწიფოც არ არის დაინტერესებული და ხალხ ჩვენ უნდა გავუკეთებინა ეს, რომ ხალხისთვის გაგვეცნო და სახელმწიფო გვიშლის ხელს ამაში. შეიძლება ამის წაშლა, ჩვენ ხო არაფერს არ თხოვდით აბსოლუტურად. ჩვენ თვითონ ბატონმა დავითმა თქვა, რომ უცხოეთიდან შემოქონდა რაღაც პროექტები და რაღაც თანხები და პირიქით ჩვენ უფრო შევიტანდით სახელმწიფოში რაღაც თანხებს. შეიძლება ახლა ვიღაცის გულისთვის აი ეს ჯუნგლური შეიძლება იყოს ადამიანებში? ჯუნგლებში ხო არ ცხოვრობთ არა? 21 საუკუნია, ევროპაში ვაპირებთ შესვლას. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? არ შეიძლება რომ გადავარჩინოთ ეს დოკუმენტური კინო? მე მგონი რომ თელმა დოკუმენტალისტებმა, თელმა კინემატოგრაფიულმა საზოგადოებამ ხარი უნდა დაგვიჭიროს, გვერდში უნდა დაგვიდგენ. ვიდგას კიდევაც გვერდში, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ? ამას ვიძახი, იქამდე მივიდეთ, რომ გავშალოთ აქციები და ისინი, როდესაც შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება ჩვეულებრივად. ხო და პროფესიონალიზმი ამასაც ნიშნავს, თუ ხარ ამ საქმის პროფესიონალი, მარტო ის კი არ არის, რომ შეგეძლოს რაღაცის მიწებება და რაღაცის ისა დამონტაჟება. აი ამასაც პროფესიონალიზმი ქვია, ამასაც, რომ რაღაც მორალური და ზნეობრივი კატეგორიებით იცხოვრო და აკეთო ის საქმე, რა საქმეში ჩვენ გული გტკივა და რაც ჩვენ გიზიდავს. აი ფონს მიმართა, ბოდიშ რა, ფონს მიმართა კავშირმაც, აუხსნა სიტუაცია, მიმართა ბატონმა ბუბახოტევარმა, კინემატოგრაფის და თავმჯდომარე არის კინემატოგრაფის ტული ერთ-ერთი სტრუქტურის ისა, მაგრამ აი აბსოლუტურად არაინტერესებს. აი ლი როგორმე მოახერხონ ამ ტერიტორიის და შენობის წაღება რა. აი ამაზეა დღეს საუბარი, რომელსაც ჩვენ უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, არ დავთმობთ რა.
იმიტომ რომ ეს ეკუთვნის ქართულ საზოგადოებას, ეკუთვნის ქართულ ოჯახებს და ეს იყო ერთადერთი შემოსავლის წყარო 10 ოჯახისთვის, კულტურის და ხელოვნებაში დაკავებული ხალხისთვის, რომელსაც სხვა საშუალება არ აქვს ცხოვრების და მოღვაწეობის. ამას სახელმწიფო არ უნდა უგზალავდეს და ვერც აუგზალავს ადამიანებს. და ორი სიტყვა მინდა კიდე, რახანა პროფესიონალიზმზე კიდე და რაღა დოკუმენტალიზმზე იყო საუბარი. აი ხმარობენ, მე არ ვიცი, შეიძლება თქვენი ტელევიზიაც. ახლა ამას წინათ რუსთავიორზე გადიოდა ფილმი, რომელიც თვითონ მაგათი გადაღებული არ არის და არც მადლობასაც არეუბნებიან არავის. აი იმ ტიტრებში მოხსენიებული არ არის პირველი. ხო, მასალების ავტორი უფრო იღებენ ამ მასალებს, უხარისხო მასალებს ყრიან და მადლობასაც არ გეუბნებიან. თუ არ იცი ვინ გადაიღო, ხო შეგიძლია რომ თქვა რომ აი არ ვიცით და მადლობა ვინც გადაიღო, თუ არ იცი. თუ არა, ხო უნდა იცოდე, როგორ შეიძლება ესე იღებენ და ფულს აკეთებენ რა. აი ბატონო, ზურას აქ გადაღებული მატიანე მთელი, აი რაც მოხდა ბოლოსა, უბრალოდ ეს საკუთრება თვითონ, აი როგორ ინგრეოდა ეს მასალები. იყერებენ ბატონ ზურას და არავინ არც აფსერებს. არავის არ მიმართავ, მაგრამ პროფესიონალი ხო ხარ ადამიანი, შენ ხო გაქვს მორალი, არა? ზნეობა. როდესაც საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც გადაიღეს 20 სერიანი ფილმი, 20 ფილმი გადაიღეს ომზე, ფილმის დამთავრების შემდეგ იქ უამრავი ოპერატორი იყო დაწერილი და მადლობა გადაუხადეს. როგორ შეიძლება აიღო ეს, ხო არ გეუნებიან ფული გადაიხადე? როგორ შეიძლება აიღებენ ამ იმას ხალხი რასაც იღებ, ეს ადვილი არ არის ეს ის. აი ახლა რა ამის თქმა გვინდოდა და თუ რამე შეიძლება საერთო დოკუმენტურ კინოს ღმერთმა ქნას.